რა ადვილია გასაჯოს ხვები, ძნელი არ არის მიცემა რჩევის. თუ კი რაიმე ჩვენ არ გვეხება, ჩვენთვის ის მხოლოდ ფიფქია თოვლის. გახსოვდეს მუდამ დრონი მეფობე, შენ კი ქვიშის ხარ ერთი წერტილი. სახე და სახელი არ გაიტეხო, სამზეო ხდება ყოველი ფარული. სხვების ცხოვრებით ცხოვრობთ ჩვენ ხშირად, ქშურს საყვედურობთ, მიზეზს ვიგონებთ. არ დავინანოთ და უძღვნად უხვად, ლაფი ტალახი ადამიანებს. მაგრამ ჩვენ სულში ცოდვის დანახვის, რატომ არ შეგწევს ნეტა უნარი? სხვისგან მოვითხოვთ, სხვას ვავალდებულებთ, ჩვენ კი ამითი უბედნიერდებით. გახსოვდეს მუდამ დრონი მეფობე, შენ კი ქვიშის ხარ ერთი წერტილი. სახე და სახელი არ გაიტეხო, სამზეო ხდება ყოველი ფარული. და გვავიწყდება ცუდს, რასაც ვაკეთებთ, სხვებს არას ვაკლებთ, გვაკლდება ჩვენვე. თუ მოგწონს მაინც, რასაც ჩადივართ, უნდა გვახსოვდეს ეს, რომ გვავდაბლებს. თუ დავიოხარ მაშ გაგრძელე, ლაფში ტალახში ხელების გასვლა და ტყუილებით მართლა ცხოვრების, მოვა დრო თავი შეგესიზღება. გახსოვდეს მუდამ დრონი მეფობე, შენ კი ქვიშის ხარ ერთი წერტილი. სახე და სახელი არ გაიტეხო, სამზეო ხდება ყოველი ფარული. ნიჭი და გონი საით მიმართე, ეს შენი პირადი არჩევანია. ნუ თუ გგონია ვინმე დაგიცავს, თუ კი ოდესმე ფეხი დაგიცდა, მაგრამ ყოველი ასატანია. საკითხავია მხოლოდ და მხოლოდ, რას ეტყვი უფალს, როდეს წარსდგები, როცა მოვა დრო მის წინ სამსჯავროდ. გახსოვდეს მუდამ დრონი მეფობე, შენ კი ქვიშის ხარ ერთი წერტილი. სახე და სახელი არ გაიტეხო, სამზეო ხდება ყოველი ფარული. თავს გაიმართლებ, რომ სწორი იყო ყველა ის სიტყვა და საქციელი, რაც სხვებს ავნებდა ან გულს ადგენდა, უსამართლობით რით დაიქვეხნი. გახსოვდეს მუდამ დრონი მეფობე, შენ კი ქვიშის ხარ ერთი წერტილი. სახე და სახელი არ გაიტეხო, სამზეო ხდება ყოველი ფარული.